გამარჯობათ, ეს არის Dr. Difference. დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებ ამ უტკბილესი მანქანით და თან მოგიყვებით რაღაცეებს. ცოტათი განსხვავებული ვიდეო იქნება დღეს. დავიწყოთ. და შემოვედი მატჩში, რომელიც არის იაპონიის რუკა, ერთ-ერთი ფავორიტია ჩემი. მაგრამ შემოვედი დაწყებულ ტურში უკვე ჯანდაბა 2-0 ვაგებთ. თუმცა კარგი მატჩი გამოვიდა საბოლოო ჯამში. ნუ წასულში იმიტომ ვლაპარაკობ, რომ ეს ვიდეო უკვე ჩაწერილია, გეიმპლეი გადაღებულია და ედიტებულია, უბრალოდ ვახმოვანებ. რატომ ვახმოვანებ? კარგი კითხვა, მადლობა. <coughs> პირველ რიგში იმიტომ, რომ რაღაცებზე საუბარი მინდოდა და რთულია თან თამაში და თან აზრების სწორად დალაგება, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ჯერჯერობით რთულია საკმაოდ. და მეორე იმიტომ, რომ უბრალოდ მაინტერესებდა ეს როგორ კეთდებოდა. და რაზე მინდოდა საუბარი. ბოლო ორ ვიდეოს უკვე 100-ზე მეტი ნახვა აქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ დაინტერესება არის მეტ-ნაკლებად. ჩემი აზრით, აქთან დაკავშირებით რაღაც კითხვები გექნებათ. მაგალითად, ეს ახლა დროებითია, ეხლა რაღაც YouTube არხის შექმნის არ მაქვს და მე ერთ წელში მაქსიმუმ მობეზრდება და მოჩა. რაზე იქნება საერთოდ ეს არხი? ხილის ამ არხის ყურება გაგრძელება, გამოვიძღებ, არ გამოვიძღებ, ბლა ბლა ბლა. ნუ მოკლედ, <coughs> დავიწყოთ იქიდან, რომ ამ არხზე მარტო Rocket League არ იქნება პირველ რიგში. და არც მარტო ვიდეო თამაშებზე იქნება ეს არხი. ეს არხი იქნება უფრო პერსონალური YouTube არხები, როგორც აი ეგეთი დაახლოებით, რომ მივხვდეთ. რა იქნება კიდევ ამ არხზე? ამ არხზე იქნება ფორმულა 1-თან დაკავშირებული თემები, სუმოსთან დაკავშირებული თემები, იქნება ვიდეოები ასევე ფილმებზე, სერიალებზე, ანიმაციებზე რა როდის იქნება კონკრეტულად ეგ არ ვიცი, ნუ მაგას უკვე დრო გვიჩვენებს. ასევე აღწერაში იქნება ლინკი ჩემი Telegram ჯგუფის, სადაც თუ მოგინდებათ გაწევრიანეთ. Telegram ჯგუფში დაიდება სიახლეები ფორმულა 1-ზე, სუმოზე, ფილმებზე, სერიალებზე, ანიმაციებზე და სხვადასხვა სიახლეებზე ზოგადად მსოფლიოში რაც ხდება. ან თუ უბრალოდ ჩემთან კომუნიკაცია მოგინდებათ, შეგიძლიათ Telegram ჯგუფი გამოიყენოთ. ეს ვიდეო ალბათ ან 20-ში, ან 21-ში დაიდება და 21-ში არის აზერბაიჯანის გრან პრი ფორმულა 1-ში. მეორე კვალიფიკაციაზე ფერარები პირველ მეორე ადგილზე გავიდნენ და რაღაც იმედის ნაპერწკალი შეგვისახეს. იმედია რომელიმე მაინც მოიგებს. ნუ ლუისი უფრო მეტად, იმიტომ რომ წელს საერთოდ არ აქვს მოგება ლუისის. თუ ვერ მოიგებს, იმედია პოდიუმზე მაინც ავა. კარგი, გავაგრძელოთ ჩვენი გეიმპლეი მოკლედ, სადაც 1-2-ს ვაგებ. თქვენი აზრით რა მოხდება, წავაგებთ თუ მოვიგებთ, როგორ განვითარდება მოვლენები? სხვათა შორის ეს მანქანა ძალიან გავს ბაყაყს. ბაყაყს ვამსგავსებ ძალიან ამ მანქანას. შუაში ისეა გაბერილი, აი ბაყაყები როგორც არიან, ხო იცი, შუაში რომ გაიბერებიან რაღაცნაირად. შუა გაზნექილი <laughs> ბაყაყს გავს მაგრამ. მაგრამ ფერები ისე გავაკეთე, რომ რაღაც ტკბილი და რაღაც. მინდოდა რომ რაღაც ეგეთი გამეკეთებინა ზაფხული თემატიკის. ახლა კი უყურეთ როგორ დავკონტრეთ 0-2-დან 3-2-მდე. და აქ ნახეთ როგორ გავაკეთე. ერთი ოპ, მეორე ოპ და ეგ არის. დღეისთვის სულ ეს იყო. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ნახვამდის.